მოემზადეთ ჩემთან ერთად. ეხა გავდივარ, რომ ჩემი ორი კვირის უნახავი მოშოვნახო. არ ვიცი, ეს 2 კვირა როგორ გავძელი. დღეს ქალბატონ ელენეს აქვს ფრენბურთის თამაში, სადაც არ დამპატიჟა და არა თუ არ დამპატიჟა, არ მოხვიდეო მითხრა. ძალიან აწვენი ვარ, ელენე, შენზე. ხო და არ ვიცი, ნათქვამ აქ თუ არა, მაგრამ ფოტოების ამობეჭდვა მინდა რა და ეს ფოტოები გავაერთიანი და 50 ფოტო გამოდის რა, სულ. ისი ამობეჭდვაც მინდა და ჩავკრა ალბომში რა. ხო და ეხა მე და მაშო მივდივართ მაგისთვის, ოღონდ თან ერთი პრობლემა ისაა, რომ 7-ზე იხურება და ჩვენ ეხა ვემზადებით. 7-მდე დიდი ალბათობით მივალთ უპრობლემოდ, პროსტა არა, უბრალოდ. ხო და ბუგის წაყვანაც მიწევს, რაც არც ისე კარგი ამბავია, იმიტომ რომ ძალიან მაწვალებს გასეირნების დროს. თუმცა კარგი ამბავი ისაა, რომ ბუბისთან ერთად უფრო მეტ დროს გავატარებ. რაღაც არ ვიცი, როგორ ვგრძნობ ახლა თავს, მაგრამ მაშომ ვაკეშიო, არ მე არ გამოვალო და ცოტა დეპრესია მაქვს, იმიტომ რომ ვთხოვე, რომ მეთქი გეხვეწები ვაკეში გავისეირნოთ, იმიტომ რომ ფაქტიურად ვაკეში აღარ ვარ. კი აქვს ცხოვრება, მაგრამ ანუ ხუთჯერ მაქვს კერძო საბურთალოზე, დავიღალე ამ საბურთალოს. საბურთალოს კი არაფერს არ ვიცი, უბრალოდ ამდენი ხანია საბურთალოს დავდივარ, ვერ დავამუღამე და Google Map-ით დავდივარ, ანუ კვირაში ხუთჯერ Google Map-ით. გზა ვიცოდი მხოლოდ სითიმალამდე და ეს ორივე არის მოპირდაპირე მხარეს. ხო და ეხლა ქალბატონს მივყავართ თავისუფლებაზე და მე რე სადმეო დავჯდეთო. ნუ ყავის დალევა გვინდოდა რა და ეხლა კაფეები რაც შემომთვალე, ყველა ვაკეში იყო და მაგაზე მტკიცე უარი მტკიცა. და დანარჩენ კაფეები დიდად არ მოგწონს და ვერ ვფიქრობთ ამ კაფეებზე, სადაც შეიძლება ყავა დავლიოთ. ან ზოგი კაფე მოგწონს, პროსტა როგორი სასტავებით დადის. ეგ არ გვიხილავს. ვერ ვფიქრის მერე მაშომ მეამაში წავიდეთო რა და აბაშიძეზე რომ მეამა, ეგ ჩავუგდე, მეთქი აქ წავიდეთ და არაო. იმიტომ ეხლა არ ვიცით, სად მივდივართ. უფრო სწორი იქნება, რომ მე არ ვიცი, სად მივდივართ და სად წავიდით. ძალიან არეული მაქვს და ეს არ დამიტოვებია აშკარად. სხვანაირად არეული მქონდა და ვინ ეხება ჩემ მეიქაფებს. ვიღაცას კარგი დღე არ დაადგება. და ის lip liner-ი კიდევ ვერ ვიპოვე და ცოტა დეპრესია მაქვს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს, ჩემს favorite lip liner-ია და დღეს მინდა მაგისი წასმა. თან ეხა მხოლოდ 20 ცეცხლი დამრჩა. დაკარგული გასაღები და ყელის ტკივილის წამლები ვიპოვე. ვერ ვიპოვებ, თუმცა ეხა გამოხსენდა, რომ ეს ბათუმში ვიყიდე ისა და ფერი რომ მომწონდა ეგა. და ამას ავესო. ზაფხულში ეს ფერი მქონდა ტუჩები. დედაჩემის ნამას გამოვიყენებ. ო, ეს უნდა ძალიან მიყვარს. თან ეს უნდა აქ. ნახვამდის.